არის ნამდვილად ლიტერატურა და ეხა ზუსტად ესეთი წიგნი მიჭირავს ხელში, ეს არის თამრი ფხაკაძის ჩვენ თურმელები წიგნი, რომელმაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე მისი კითხვის პროცესში. კი, გარდა ეხა სუბიექტური დამოკიდებულებისა ჩემი მისდამი ზოგადად როგორც ადამიანისადმი, როგორც მწერლისადმი, მგონია რომ ის ძალიან მაღლა ახტა ამ წიგნში, აი შენ თავს რო გადაახტები რაღაცნაირად ავტორი და ისეთ ტექსტს რომ შექმნი, სადაც პირობითობები არის ჩახსნილი. უფრო სწორა ზუსტი რომ ვიყო, ესეთ რაღაცას ვიტყვირო. ძალიან რთული არის წიგნში შექმნა, რამდენიმე შრე და გაუჩინო მკითხველს განცდა, რომ არა ეს წიგნი რამდენჯერმე არის წასაკითხი. მინიმუმ რამდენიმე შრე გჭირდება იმისთვის, რომ ლიტერატურა იყოს ლიტერატურა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი რაც არის, არის ის, რომ წიგნს ჰქონდეს თავისი დრო. აი, როდესაც ამ ტექსტში შედიხარ, ამოვარდე იმ დროიდან, იმ დროითი სიბტყიდან, რომელშიც შენ ხარ და რომელშიც შენ ცხოვრობ და შეხვიდე ტექსტის უნივერსალურ დროში. აი, ამ რომანის თავისებურება არის ის და ავტორის ოსტატობა, რომ მან შეძლო ამბავი მოეთხრო არა რაღაც დროით წრფეზე, სადაც ამბები ერთმანეთის მიყოლებით და თანმიმდევრობით ვითარდება, არამედ გაქვს შეგრძნება ტექსტის კითხვის დროს, რომ ყველაფერი ერთდროულად ხდება. ეს არის ურთულესი ტექნიკური თვალსაზრისით, რომ არ აგებნეს ამაში თხრობა, რომ ვინყვება ეხლა, ვინყვება გუშინ, რომელ ამბავს სად ყვებით. მაგრამ არაჩვეულებრივად მოახერხა ეს. წიგნს კითხულობ და ამბავი მოედინება მდინარესავით, ოღონდ დრო არის გადაქცეული არა პირობითობად, არამედ აი ამ მთლიანობის შეგრძნებას გაძლევს, რომ შენ კითხულობ რაღაცას, რაც სადაც ყველაფერი სინამდვილეში ერთდროულად ხდება. ამბავი არის ჩვენ თურმელები, თურმელები არის გვარი და ყველაფერი იწყება სახლის აღწერით, საგვარეულო სახლის აღწერით, დიდი სახლის აღწერით, სადაც არის ბევრი სხვადასხვა ფერის ბუხარი და წიგნის დასაწყისშივე ხვდები, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი. მაგალითად, ჩვენ ვიგებთ, რომ ამ სახლის შესასვლელი ალაყაფის კართან წევს უხილავი ნაგაზი და რომელიც იცავს ამ სახლს შემსვლელებისგან. ყველა, ვინც ამ სახლში შედის, ეჯახება რაღაც რეალობას, რომელიც კიდევ განსხვავებულია იმ დროისა და სივრცისგან, რომელშიც ზოგადად ყველაფერი არსებობს. და აი ეს სიმბოლოც ხდება ეს, რომ ეს არის სახლი, რომელიც აშენდა და რომლის ქვემოთაც გაიშალა ქალაქი. ანუ ეს სახლი თავისთავად ხდება რაღაც ადგილი, რომელიც ერთად კრებს ამ დროს და სივრცეს, აკავშირებს და სადაც მერე ადამიანები შესაძლებლობას იღებენ გაიგონ რაღაც საკუთარი თავის შესახებ. ეს არის ერთდროულად ძალიან ქართული წიგნი იმ გაგებით, რომ კარგად აღწერს ჩვენ ნაციონალურ ხასიათს რაღაც თვალსაზრისით, რომ ყოველთვის გვენატრება სამშობლო და სულ ყოველთვის ადამიანი ნაციონალურ შორს წავიდეს, ცდილობს, რომ დაბრუნდეს ამ საწყის წერტილში, მაგრამ ეს არის უნივერსალურიც, იმიტომ რომ ამავდროულად უნივერსალური ინსტინქტია და აი ეს თურმელების ეს სახლი იქცევა ერთგვარ მეხსიერებად, რომელიც აი ამ მთელი გვარის ამ მეხსიერებას კრავს თავის თავში და აერთიანებს. ამიტომ ის, ვინც იქ ცხოვრობს ან იქ ბრუნდება, რაღაცნაირად გარდა იმისა, რომ საკუთარი თავი ეკუთვნის, საკუთარ თავს ეკუთვნის, ეკუთვნის ასევე აი ეს ამ დიდ ისტორიას, რომელიც ძალიან ღრმა არის და განშრევებულია. აქ არის ერთი ოთახი, სადაც აქვთ ესეთი უცნაური ტრადიცია, რომ ყოველ 25 წელიწადში ყოველი თურმელი შედის და წერს თავის ამბავს დიდ საგვარეულო წიგნში. ოღონდ აქაც ეს არის და აქვე ვიგებთ, რომ როგორც წესი ეს ხდება სამჯერ, მაგრამ თუ ვინმე 10 წელს მიაღწევს 4ჯერაც, მაგრამ ყოფილა შემთხვევა, რომ ვიღაც 5ჯერაც შესულა, რადგან უცოცხლია 125 წელი. აქვე არის ამ რომანს აქვს შრე, რომელსაც მიყავხარ აი ძალიან ღრმა ძველ ბიბლიურ მისტერიებამდე. ანუ ეს არის თხრობა, რომელშიც ბევრ რაღაცას ცნობ, ტექსტი, რომელიც ელაპარაკება ძალიან ბევრ სხვა ტექსტს ამავდროულად, მაგრამ თან გაფიქრებს ძალიან ძირეულზე, ძალიან არსებითზე. ეს არის ამბავი, რომელიც ერთდროულად კონცენტრირებულია ამ ერთ სახლში, მაგრამ თან გაშლილია მთელ მსოფლიოში.
იმიტომ რომ თურმელები მთელ მსოფლიოში მიდიან. Მაგალითად ეს იქნება ლუკა თურმელი, რომელიც მერე გახდება ლუკ თურმანი დიდი მენავთობე, თუ მისი სამშობლოში დაბრუნებული შვილი ჯორჯ თურმანი, რომელიც თავის უმცროს ლუკ თურმანთან ერთად ჩამოვა და ბუხართან ჯდომი იტყვის, რომ არა, მე იქ არასოდეს აღარ დაუბრუნდები. Და აგრძელებს თხრას მიწის, რომელიც ასევე ესეთი დიდი სიმბოლური აქტია. Მე აქვე ეცნობი თქვათ ანთიმოს თურმელს, რომელიც არის ამ სახლის ამშენებელი და რაღაცნაირად ფუძის ჩამყრელი. კაცი, რომელსაც აქ უცნაური და ძალიან ესეთი არქეტიპული პერსონაჟია, უფრო უცნაური ისტორია, რომელიც არის მთავარ სარდალი, რომელიც წარმატებული, ბევრომში გამარჯვებული და რომელიც ერთხელაც ჩაიდენს შემზარავ მკვლელობას, როდესაც მოწინააღმდეგე ჯარის სარდალთან შეიჭრება კარავში და მასდამის 6 წლის შვილს მოკლავს. Და აი ამ მკვლელობის მერე ის კარგავს საერთოდ მეხსიერებას და იქცევა ერთგვარ ასკეტ ბერად, რომელიც შეიბავს ქვებს და ცხოვრობს ძალიან დიდხანს, სანამ სრულიად შემთხვევით არ გაიგებს, რომ ის 6 წლის ბიჭი არ გადარჩა. და აი მერე უკვე აი ამ მარტვილობიდან წამოსული ბრუნდება იმ ადგილას, სადაც ოდესღაც იყო მისი სახლი და რომელიც გაანადგურა მიწისძვრამ და აშენებს აი ამ სახლს, რომელიც საფუძველს ჩაუყრის უკვე ყველა ამ ისტორიას. ამიტომ ეს არის დიდი ამბავი და როგორც კარგი ლიტერატურაზე მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ძნელია კარგი ლიტერატურაში ჩავლო რა არის, რაზეა წიგნი, ხო ეს ცნობილი კითხვა, რაზეა ეს წიგნი. ერთდრო კარგი ლიტერატურა გაძლევს საშუალებას თქვა, რომ ეს წიგნი ცხოვრებაზეა, რომელშიც არის სიკვდილიც, არის სიცოცხლეც, არის სულის ძალიან უცნაური თავგადასავალიც, არის სიყვარულიც, არის ამ სიყვარულის შეუძლებლობაც, არის ის რთული სახეები, რომელიც ადამიანს ყოველთვის აწუხებს და რომელიც ყველაში ცხოვრობს სხვადასხვა დოზით. ეს იქნება სიხარბისკენ სწრაფვა, თუ ეს იქნება ადამიანის ჟინი მოიხვეჭოს, რაც შეიძლება მეტი დიდება, თუ ეს იქნება სწრაფვა პოეზიისკენ, ამაღლებული გრძნობებისკენ, სიყვარულისკენ და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ თურმელები არის, მე ესე ვიტყოდი, პატარა წიგნი, რომელიც თანამაუდროულად არის ძალიან დიდი წიგნი, რომელიც არის ძალიან ქართული, მაგრამ თავისთავში ცდება იმ საზღურებს, რომელსაც შეიძლება საქართული კულტურის ველი უწოდა და ხდება რაღაცნაირად უნივერსალური, იმიტომ რომ როდესაც ამ ამბავს კითხულობდი, მე აბსოლუტური განცდა მქონდა, რომ ვისაც არ უნდა წააკითხო ეს წიგნი მსოფლიოში, ის ამაში იპოვის იმას, რაც მას აწუხებს. ეს არის წიგნი, რომელიც ძალიან დიდ საფიქრალს გაძლევს და რომელსაც შეიძლება რამდენჯერმე მიუბრუნდე და მე ძალიან მიხარია, რომ ნოცავ თამბლის ამ კი, ეს არის არაჩვეულებრივი რომანი, ყველას ვისაც მართლა კარგი ლიტერატურა გიყვართ და მოგენატრათ ასეთი ტექსტის წაკითხვა, მე გირჩევთ თამამად, რომ თამბრი ფხაკაძის ეს ბრწყინვალე რომანი წაიკითხოთ და ისე ამოვნოთ და იფიქროთ მისი საშუალებით. პალიტრაელმა დასტამბა ნამდვილად და აი ცოტა ისეთ შეგნებაც მქონდა რაღა დაგიმალოთ, აი ფოლკნერს მოყვება ხოლმე ეს სული და გემო, რომ რაღაც უცხო რაღაცას კითხულობ, მაგრამ თან ძალიან უცხოა, თან ძალიან ნაცნობია რა და რაღაც ესეც გამახსენა ეს შეგრძნებაც, რის გამოც ზოგადად მე მიყვარს ხოლმე ლიტერატურა. მოკლედ. ბატონო.